მოვით მეგობრებო, დღეს ჩვენ უნდა გავაკეთოთ ძალიან ქემრიელი აზერბაიჯანული კერძი, რომელიც ძალიან გავს პელმენს და ხინკალსაც და ქვია გიორზა. ეს არის ძალიან ძალიან ქემრიელი, ძალიან საინტერესო როგორც ხედავთ. ასე გამოიყურება და საკმაოდ მარტივად მოსამზადებელი, მე თუ მკითხავთ, იმიტომ რომ ცომი არის უფრო რბილი, ვიდრე აქვს ხინკალს და ამიტომ უფრო სწრაფად მზადდება. ხოლო რადგან არის დიდები, გაცილებით დიდია ვიდრე პელმენი, ამიტომ ესეც ეხმარება იმაში, რომ სწრაფად მზადდება. აი ასე გააკეთეთ მეგობრებო, ნამდვილად არ იმენებთ. პირველი ცომი, ახლა მოდი გავაკეთოთ მეგობრებო მეორე. აი, ქვილი 300 გრამი გავცრათ. ასევე დაგვჭირდება ნახევარი ჩაის კოლცი მარილი, ერთი ცალი კვერცხი, და 120 მილილიტრი თბილი წყალი. ცოტა აწია თუ რა არჩევს. მოვძიოთ ცომი. ცომის მოზელა არის საკმაოდ მარტივი. დიდი არაფერი ის არ ჭირდება. თავარია შევკრათ. ხინკლის გაკეთებას ვაპირებდი, მაგრამ ეს იმიტომ ავირჩიე, რომ უფრო რბილი ცომი აქვს, რაც ჩემთვის პრიორიტეტულია, იმიტომ რომ ძალიან მიჭირს ხოლმე ხინკლის ცომთან მუშაობა. თუ შეამჩნევთ, რომ ხელებს ეკრობა, დამატეთ ქვილი. ხელს არ უნდა ეკრობოთ ეს. ნუ იდეაში მაგიდაზე აკეთებენ ხოლმე ამას, მაგრამ ეზარება ეხა მაგიდის დასურა. აი ნახეთ, ასეთი ცომი გამოვიდა, არ ეკრობა ხელებს არაფერი. ასე და ახლა ეს ცომი ორივე ერთად ჩავდოთ და დავასვენოთ რაღაც დროის განმავლობაში. იქამდე კიდე მოვამზადოთ ფარში. ავაკეთებთ ფარს, ანუ ორ პორციას ჭირდება 700 გრამი, ანუ ერთ პორციას 350 გრამი.
მარილი გაუკეთეთ, ეს არის ნარევი ფარში შერეული საქონლის და ხორის და აქვე მაქვს 4 ცალი ხახვი, რომელსაც თუ ეგუსი გაიღვიძებს დავაბლენდერებ, თუ არა წვრილად დავჭრი. მე საერთოდ დაბლენდერებული უფრო მიყვარს, მაგრამ ბავშვს ძინავს, არ მინდა გავაღვიძო და აქედან გამომდინარე, არ ვიცი, ნახოთ რას ვიზა. აა, ვერც კი წარმოიდგინეთ, რაც შემლება დამიჭრა, ერთ ცალი დავჭრი. რანჩები წყალში ჩავყარე. ხელი ხელმა წვრილად დავჭრი. აა, ვერც აი ეს ორი კბილნიორიც გავუკეთე, დავჭერი უფრო სწორად, რომ გავუკეთო. თვითონ რეცეპტში არ ეწერა, მაგრამ რა ვიცი, მე ვაპირებ, რომ გავუკეთო, მეთქვით ეს ახლა ისიც პერიოდია. ვაპირებ, რომ გავუკეთო. აი ესე, ახლა ამოვურიოთ და ასე ვაპირებ, რომ დავამატოთ წყალი. ადრე არ უწერია რეცეპტში წყალი, მაგრამ როგორც ხინკლის რომს უმატებთ, ეგრეთ ვაპირებ, რომ დავამატო და ამოვურიო კარგად. აი ესე, ფარში წყალი იქნება და უკვე გავაბრწყალებ ცომს, რომელმაც კარგად დაისვენა უკვე. აი, აქ არის უკვე შავი ბილბილი. ახლა ამოურე და всё. აი და სადა. და ჭიქით ვჭრით. Ну, თუ გაქვთ სპეციალური საჭრელი, იმით გაჭერით, ნახეთ. და ახლავით 9.5 მმ-ის სისქეზე გაბრწყელეთ და დაჭერით. პირველად ვაკეთებ ცხოვრებაში და ნახეთ პროსტა რა ლამაზი გამოდის. რა საყვალობა, ნახეთ. ახლა გაჩერეთ როგორ უნდა გააკეთოთ. ცოტათი. ასე. მივაბრწყელოთ. ჩავდოთ შიგ ხორცი ბლომად. აი ასე. და ნახეთ ახლა როგორ კეთდება. აი. ჩავდოთ ხორცი. აი ამას ესე გავაკეთებთ. და მერე შემდეგი არის ესე აქედან, აქედანაც ესე. ცალიხელით აკეთებენ, მე ვერ ვაკეთებ ცალიხელით. აი. ნახეთ. ასე. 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 მე ხორც ბევრს ვუდებ ხოლმე ყოველთვის. და ბოლოს აი ასე. აი. აი მეგობრებო. ასეთები გამოდის. ნახეთ რა ლამაზებია. აი მეგობრებო. რა გამოვიდა, ნახეთ. და ერთი პარტია კიდე იხარშება. აღონდი ერთი მომენტი არის, რომ აუცილებლად უნდა დააცადოთ და ხარშოთ შედარებით თითხანს. იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი აქვს ეს ხორცი გულში. და რადგან ხორცი არის ნამდვილი ხორცი, უნდა მოასწროს მოხარშო. აი. ასეთი გამოვიდა. თუ მოგეწონათ ვიდეო და ლაიქეთ. გამოიწერეთ არხი, თუ აქამდე არ გამოგიწერიათ, მე კიდე გკოცნით და გეხოვით. პროპორციებს დაგიტოვებთ ვიდეოს აღწერაში.